ჩვენ ვიყიდეთ ესენი. ეს მეგობრებო, ჩვენ ვიყიდეთ ეს ბურთები და ძალიან კარგად გაიზარდა და თქვენ თუ გინდათ ყიდვა იყიდეთ, მაგრამ ჩვენ ყველა კი არ გვიყიდია, ჩვენ ასევე ცოტა გავაკეთეთ ჩვენ თვით. ხო, ძალიან ადვილი არის და გააკეთეთ თუ გინდათ. ასევე ჩვენ გავაკეთეთ მეგობრებო. ესენი? აი ეს ერთი ტკლარწები. ეხლა მე გეტყვით როგორ უნდა გააკეთოთ. კაი, პირველი გვჭირდება წვერის ქაფი. მეორე რიგში აუცილებლად უნდა გამოიყენოთ ძალიან ბევრი საპონი. ძალიან. ძალიან უამრავი საპონი. აი თითქმის ნახევარი საპონი რა. ხო. და ასევე დაგვჭირდება ფერი, თქვენი სასურველი ფერი. მე ეს ორი ავირჩიე, მართლა მივირჩიე ეს და თეთრი. ეს ორი. თეთრი დატოვა, იმიტომ რომ თეთრი გამოდის. და ეხლა ჩვენ არა, თეთრის აღებაა შავ ორიე. ხო, იმიტომ რომ ცოტა თეთრი ძაან არ იყო და ეხლა ჩვენ ვითამაშებთ ამ გემზე თქვენთან განახებთ როგორი კარგია. ოღონდ რადგან ესენი უკვე ნახმარი გვაქვს, მე თქვენთან ერთად ნახმარს არ ვიხმართ. ამიტომ ვიხმართ ამ გემს. და ანუ ნაყიდს დამჯერეთ ჯობია. ანუ ესენი არის ნაყიდები და ძალიან მალე გაშრა, მაგრამ ეგენი ჩვენი გაკეთებულებია. ვაიმე როგორი კარგია შეხედეთ პროსტო. ანუ ყველაფერი ეხლა ამოვიგებ მე თქვენი ხათრით ბოლომდე. მე არ მოვიგებ ბოლომდე. ცოტა თითქმის ნახევარს. ნახევარი არის მხოლოდ. მეგობრებო, ანუ ჩვენ ამ ეხლა მართლა აი ამ შენ ანახე. ეხლა მართლა შენ ანახე ნაყიდი. ნაყიდის წებოვნობა, ნაყიდი მაგი არა. შენ მაგი. მოდი შევადაროთ ადამიანებო. ეს არის ხელნაკეთი. ჩვენი გაკეთებული რა, ესე ოღონდ მე ჩემს თვითონ გავაკეთე ესა. მე ანუ ერთმანეთისთვის არ გაგვეკეთებიან, მარტო ერთ ადამიანს არ გაუკეთებია. ანუ შეხედეთ ჯერ რა ცუდად იღება. და მეორე ის ამხელად გეიწერა და ეს შეხედეთ წყდება. ასევე შეხედეთ. ეხლა ჩვენ გავაკეთებთ ვიდეოს ტუტორიალს ამ გემის ჩალაგებაზე. ხო.